საქართველოში დარჩენილ უკრაინის მოქალაქეებს ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლები საკვებითა და საცხოვრებელი ადგილებით დაეხმარებიან. მათ დღეს განცხადება ამის შესახებ საგანგებოდ გამართულ ბრიფინგზე გააკეთეს. საქართველოში ჩარჩენილი უკრაინელების შესახებ ინფორმაციას ისინი უკრაინის საელჩოსგან იღებენ. ასოციაციებთან დასაკავშირებლად ასევე შექმნილია ცხელი ხაზიც. საქართველოში არსებულმა ბიზნეს ასოციაციებმა დაგმეს რუსეთის ძალადობრივი ქმედებები და უკრაინელი ხალხის მიმართ სოლიდარობა გამოხატეს. ამ დროისთვის ინიციატივაში 20-ზე მეტი კვების ობიექტი და სასტუმროა ჩართული. იქ სადაც იქნებიან განთავსებული ეს ადამიანები, მათთვის კვების შესაძლებლობა უზრუნველყოთ მთლიანად და შესაძლებლობა მიცეთ მათ აქ ყოფნის დროს არ განიცადონ ის ტკივილი, რაც კიდევაც ისინი სამშობლოში ამ დღეს ბრძოლის დროს განიცდიან. მაქსიმალურად ხელშეუწყობთ, ეს იქნება პროდუქტებით კვების ნაწილში, ის საშუალება ჩვენ გვაქვს, იგივე ასოციაცია სასტუმროების ნაწილში და მინდა რომ ასევე მოუწოდოთ სხვა ჩვენ კოლეგებს რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ ჩაერთონ ამ პროცესებში. ჩვენი ასოციაციის ფარგლებში უკვე მივაწოდეთ ინფორმაცია წევრ კომპანიებს და თხოვეთ ვთქვათ მოეწოდებინათ იგივე ინფორმაცია რითი შეძლებდნენ დახმარებას და აგრეთვე წერილი გაიგზავნა უკრაინის საელჩოს რომ მათ მოგვაწოდონ ინფორმაცია ჩარჩენილ მათი მოქალაქეების შესახებ რომ შემდეგ უკვე ჩვენ მოვახედოთ მათი უზრუნველყოფა შესაბამის ეს იქნება ჰიგიენური საშუალება, ეს იქნება საკვები პროდუქტები თუ ასე შემდეგ. ამ სასტუმროების რაოდენობა ყოველ წუთიერად ესე ვთქვათ ემატება და უფრო და უფრო მეტი სასტუმრო გამოთქვავს სურვილს რომ დაეხმაროს. ისინი უკავშირდება ესე ყველა უნდა დაუკავშირდეს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელხაზს, საიდანაც მოხდება შემდეგ გადანაწილება ჩარჩენილი ტურისტების.